მოგესალმებით კოლეგებო. Უკრაინის ომი თავისუფლებისთვის ეს ის ომია, რომელიც ჩვენს თავისუფლებასაც ეხება. Და ეს ის მოცემულებაა, რომელიც სრულყოფილად უნდა გააცნობიეროს დღევანდელ მმართველმა გუნდმა და სანამ ამას ვერ შეძლებთ, მანამდე იქნებით იმ კინკლაობაში, რომელიც უკვე შეცდომა აღარაა და პირდაპირ რუსული საქმის და მიზნების მსახურებაა. Acum unde e თქვას, რომ რეალური ომი საქართველოში არავინ არ უნდა დაუშვას და ჩვენს ტერიტორიაზე პროვოკაციები და ფრონტის გახსნა მხოლოდ რუსეთის ინტერესებშია. Მაგრამ საქართველო ჰუმანიტარული პროცესების და ადამიანური ფაქტორების გათვალისწინებით უნდა იყოს ლიდერ სახელმწიფოთა შორის და მოძმე ერის გვერდით გამორჩეულად მდგომი ქვეყანა. Თუმცა რას ხედავთ მართველი გუნდისგან? Მორიგ ჯერზეს ქართული ოცნება ისევ ჯიბში უდგება ომში მყოფ უკრაინას და პარლამენტის თავმჯდომარე უარს ამბობს, ან უარესი რომ ვთქვათ, უარს ათქმევინებენ პირდაპირ მხარდაჭერაზე. Ნაცვლად იმისა, რომ ყველა ნაბიჯი იყოს ურთიერთობების ნორმალიზებისკენ გადადგმული, თქვენ ისევ კონფრონტაციის რეჟიმში რჩებით. Ულტიმატუმის ენით არ ელაპარაკებიან მეგობრებს, კოლეგებს და მით უმეტეს ომში მყოფ ისტორიულ მოძმე ერს. Და რა პრეცედენტის შექმნით ხარ დაინტერესებული, რომ ვინმე ბოდიში მოიხადოს იმიტომ, რომ შალვა პაპუაშვილი კიევში ჩავიდეს უკრაინელი ხალხის მისასამძიმრებლად? Ვერც ერთ ურთიერთობის დაწერილ თუ დაუწერელ წესებში მსგავს მაგალითს ვერ ნახავთ. Გასაგებია, რომ ამ ყველაფერს აკეთებ და ამ მეთოდებით იბრძვით ძალაუფლების შესანარჩუნებლად, მაგრამ ამ ყველაფრის პარალელურად არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ უკრაინაში იბრძვიან ჩვენი ბიჭები და ამიტომ გინდა თუ არ გინდათ იქ ჩვენი მოქალაქეები გწმენდნენ პირს ღირსებაზე და სახელმწიფოებრივ თავმოყარეობაზე. Და ამ დროს ომში დაღუპული ბიჭების პანაშვიდზე არ მისვლა ან გამიზნულად თავის არიდება ძალიან დიდი სირცხვილია, რომელიც უკვე არაფერში არ ჯდება. Ამიტომ მოგიწოდებთ, რომ სათანადოდ დააფასოთ ეს გმირი ბიჭები. Და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება უკრაინაში მიმდინარე პროცესებს. Დღეს რომ დაჩქარებული პროცესი მიდის ევროკავშირთან დაახლოების, ამას ხომ ნამდვილად რუსეთ-უკრაინის ომმა მისცა იმპულსი. Ეხლა წესით უკრაინას ხელი უნდა ჩავკიდოთ და ევროინტეგრაციის გზაზე ერთად გავკვალოთ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისკენ მიმავალი რთული, მაგრამ ნათლად გამოკვეთილი გზა. Იქნება ახლა მაინც შეძლოთ სიმართლისთვის თვალის გასწორება. Მართლა გვერდით გადადოს ყველა ვიწრო პარტიული ინტერესები და ევროკავშირის მიერ გამოგზავნილ კითხვარზე ღირსეული და საქმიანი რეაგირება მოხდეს, რადგან წინ გადაიდგას მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროკავშირის წევრობის კუთხით. Აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ელოდება კითხვარის გასაჯოროებას, რათა თავიდან იქნეს აცილებული მომავალში ორაზროვანი ინტერპრეტაციები კითხვარის მოთხოვნებთან დაკავშირებით. Madloba.